გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო. დიდი ხანია არ შეხვედრივართ და აი ესეთი რთული და დაძაბული პერიოდისაგან რომ ერთი წამით თუ ერთი წუთით მაინც რომ განვიტვირთოთ ჩვენთან აი ესეთი კლავ სასიამოვნო სიახლეა. ჩვენი ძაღლი არის ჩვენებს მრავლდება და მრავლდება და ყავს კიდევ ერთი საჩუქარი იმ ადამიანებისთვის, ვისაც უყვარს ცხოველები და ვისაც უნდა რომ ხავდეს ლეკვები. აქ არის 7 სხვადასხვა ლეკვი, ნახეთ რა ლამაზები არიან. ერთმანეთზე უკეთესები ჩათბნენ. რა ქვია მას? ეს 7 ლეკვი, რომელიც ამ ცივ სეზონზე დაიბადა, არ ეპუება არანაირ კორონას. Არაფრის არ ეშინია ეს მამალია, მაგალითად ეს პატარა ჯიშია, ეგრეთ წოდებული ფინიები. არაფერი არ აშინებთ, გარეთ სიცივეში ძინავთ, ახლა უბრალოდ ცოტა წკმტუნებენ, საჭმელიც კი აღარ უნდათ და ეძებენ პატრონებს. ახლა ალბათ წინა დაყრაზე რომ გავაჩუქე ლეკვები, ანუ ყოველ ვიდეოს გამოშვებაზე ესევე ჩდებოდა პატრონი, ანუ 2-3 დღეში დაახლოებით 6-4 ლეკვს გავაჩუქებდი ხოლმე. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ცოტა დაძაბული მდგომარეობა ქვეყანაში, იმდენი პოზიტივი არ არის, მე დარწმუნებული ვარ, ეს საოცარი არსებ გაიგვიძე შეც. გაიგვიძე მთელი საქართველო გიყურებს ახლა და ყველა ცოტა ხანი განვიტვირთები და ეს ლეკვები რა თქმა უნდა მოგიტანენ აი ამ პოზიტიურ განცდებს და ტკბილ და საოცარ ემოციებს. რა რომელს გინდათ. და ეს ლეკვები მყავს თელავში, ჩემ სახლში. ვინც ცხოვრობთ თელავთან ახლოს, ახლობდებარე მუნიციპალიტეტებში, სოფლებში, რა თქმა უნდა დამიკავშირდით, თუ გიყვართ ცხოველები და თუ რა თქმა უნდა მოუვლით და იზრუნებთ ამ ლამაზ არსებებზე, რომლებსაც საჭმელიც აღარ უნდათ და გადაღებებში მონაწილეობაც კი აღარ უნდათ. და რა თქმა უნდა სიხარულით და სიამოვნებითაც გაჩუქეთ და ესენიც ძალიან დიდ სიამოვნებას და სიხარულს თქვენ მოგიტანენ აი ამ შობა წინა საახალწლო ბედნიერ პერიოდში. მოგიქცეთ, მოთ შენს გინდა წაგიყვანო, მოთ. ხო და რა თქმა უნდა გაჩუქებენ ამ სიკეთეს, პოზიტივს, იმიტომ რომ სხვანაირად ჩემგან არ შეიძლება მხოლოდ მოდის პოზიტივი სიკეთე სინათე მოდიშეც. აი ოთურე გაზდომიეთ, ხელში აყვანა ზდომიეთ ყველას, მოდი. ეს რა იყო? საჭმელი მოგესით არ გინდოდათ? ა როგორ გავაჩუმე მეგობრებო? აი ესე უნდა. ხო კიდე იძახით, რატო არ ჩუმდება ხალხი ხალხს, რატო არ? ა ესეთი ზრუნვა უნდა ყველას, ხელში აყვანა უნდა და ყველას მოფერება უნდა ამ ცხოვრებაში. მოკლედ ეს პატარა საყვარელი არსებები ეძებენ პატრონებს, ეძებთ ხო? არ გოსულ კაცო. ეძებენ პატრონებს, ეძებენ სითბოს და ეძებენ სიკეთეს და რა თქმა უნდა რომელი იყოს და რა თქმა უნდა ვისაც გაინტერესებდა, ვისაც გინდათ კარგი ლეკვი, დამჯერი პატარა ძაღლი. ხო, კიდევ იმისი არ იყოს კახეთის კახური ანეკდოტის არ იყოს, რომ ყველას მამალი უნდა ხოლმე და იმ კახელის არ იყოს, რომ შვილო მამას რო უნდა ყველა რომ ფთამინდაო და შვილო ქათამინდა უკალი და არა ვერტალიოტ კი არ დამიკლავს ქათამინდა უკალიო და ანუ ყველა მამალი ვერ იქნება. მგონი სამია მამალი თუ რაღაც ესია ცხოვრებაში მამალი და ვაშკაცური გამონაკლისი ყოვა და იშვიათობაა და უმცირესობაშია ხოლმე, ხო ესეა? მომებო. და მოკლედ გელოდებით მეგობრებო, გამოიჩინეთ სულილი, გამოიჩინეთ სიხარული, არჩუქეთ თქვენ სახლობლებს, თქვენს ოჯახის წევრებს ეს პატარა არსებები, ბევრს არ ჭამენ, ბევრს ცოტა წკმოტუნებს სანავლეკვები არიან, მაგრამ ძალიან საყვარლები არიან. აი ხა მეც ისე ჩავთვი, მეც ამათთან ერთად მეც მეძინება. წავედი მოკლედ გელოდებით, ვისაც დაგაინტერესებთ ამ ლეკვის ჩუქება,
anguari lepuși ciuteba. Și mi-am chemianet, rătcoanda, aricneba imediat, bătăre bino, ai spagam scorop care tău bun, uisat skindat, amasat smoghe, tău bun. Am ertit cu eșcan, cu alic paravdos cu alazda, cine astar disuie verdnie, șoba axalzas. Aba, tău bun.